ვაგრძელებთ იმ ჩვენს ტრადიციას, რომელიც უკავშირდება დედამიწის დღესთან დაკავშირებულ კვირეულს, ბიომრავალფეროვნების აქტივობებს ვახორციელებთ ყოველ დღე, მოკლე ვიდეოებით დავიცვათ საქართველოს სისუფთავესთან ერთად. დღეს ვიქნებით ბუნების გამომძიებლები და ვნახოთ თუ რა გამოვიძიეთ ერთად. ესე იგი, დედამიწის დღეს ხომ ვუძღვნით მთელს კვირეულს და აი ბიომრავალფეროვნების აქტივობებში სხვადასხვა დავალებები გვაქვს. მე დამევალა რომ ვიყოთ ბუნების გამომძიებელი და გამოსაძიებლად სადმოვიდოდი თუ არა ბოტანიკურ ბაღში, სადაც სავსეა მთელი ტერიტორია უნიკალური მცენარეებით. ინკობილობა ხე, რომელიც ნაპოვნია 270 მილიონი წლით დათარიღებულ სამარხებში. მეტი რაღა უნდა ვთქვათ, მაგრამ მაინც ვთქვათ მაყურებელს, განსაკუთრებული რატომ არის გარდა სიძველისა. დიახ, ბევრი განსაკუთრებული ფაქტი არის დაკავშირებული გინკობილობასთან. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი არის, ასე თქვენ აღნიშნეთ, ეს არის იურული პერიოდის რელიქტური სახეობა, რაც იმას ნიშნავს, რომ მილიონობით წლის წინ ის სწორედ დინოზავრებთან ერთად ცხოვრობდა. აქ დადიოდნენ დინოზავრები? შესაძლოა. ჩინური ხეა, ხო, ან თავი გავრცელების არეალი აქვს ჩინეთში და საქართველოს საიდან მოხვდა, ეს არ ვიცით? ნუ საქართველოში შემოტანილი სახეობა არის. ეს არის თავისი გვარის და თავისი ოჯახის ერთადერთი წარმომადგენელი, ასე ვთქვათ, გინკობილობა. ეს მცენარე დღესდღეობით გამოიყენება უფრო დეკორატიული თვალსაზრისით, იმიტომ რომ ძალიან ლამაზი ყვითელი ფოთლები აქვს შემოდგომაზე და ბაღებში და პარკებში იყენებენ ხოლმე გამწვანებისთვის. და შესაძლოა, რომ ამ სახეობამ 1000 წელზე მეტხანსაც კი იცოცხლოს.